გამარჯობა. მე ნიკაო, თეგეტა მოტორსის პერსონალური მენეჯერი. მოგეხსენება ზაფხულის ცხელი დღეები ახლოვდება. ალბათ ბევრი ჩვენგანი ქალაქ გარეთ გავა. ხანგრძლივი მგზავრობა კი თავისებურ მომზადებას მოიწყოს როგორც თქვენთვის, ასევე თქვენი ავტომობილისთვის. Სანამ გზას დაადგებოდეთ, საჭიროა ავტომობილს ჩაუტარდეს გარკვეული ტექდათვალიერება. შემოწმდეს ძრავის მდგომარეობა, სავალი ნაწილი, ავტომობილის სითხეები, როგორიცაა ძრავისა და გადაცემათა კოლოფის ზეთები, სამუხრუჭე და მინის მწმენდის სითხეები. გადაამოწმეთ ჰაერის წნევა საბურავებში. ეს ავტომობილის სწორ მანევსა და საწვავის ხარჯს აკონტროლებს. ასევე აუცილებელია ავტომობილში ჰქონდეს სათადარიგო საბურავი, დომკრატი, ქანჩის გასაღები, საბუქსირე ლენტი, პირველადი დახმარების აფთიაქი. ანუთების მეშვეობით თქვენ ნამდვილად საიმედო შეძლებთ გადაადგილდეთ ქალაქ გარეთ. ალბათ ბევრჯერ შეუწუხები ხართ მიმავალი ავტომობილის საქარემინეზე დაჯახებულ წერებს. ეს პატარა ლაქები უკვე იტევს მძღოლს მხედველობას. ამის გაწმენდას მხოლოდ წყალი ვერ ერევა, ამისთვის აუცილებელია მინისტრის სპეციალური ხსნარი, რომელიც უზრუნველყოფს მის საფუძვლიან წმენდას. უცხო გზაზე მეტ კომფორტს ქმნის GPS სისტემა. ის ძალიან გამოსადეგია როგორც ქალაქ გარეთ, ასევე ქალაქში. თავმოთ შეგიძლიათ მას მიანდოთ ორიენტაცია. ასევე სასურველია თუ ავტომობილში გექნებათ საწვავი 5 ლიტრი მოცულობის ლითონის ჰერმეტული ავზით. ეს ის ინფორმაცია იყო, რომელიც ჩორგზაზე გადაადგილებისას ნამდვილად დაგეხმარებათ. გაითვალისწინეთ ჩვენი რჩევები. დაგველოდეთ ყოველ პარასკევს და გახდით უკეთესი მძღოლი ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ. უსაფრთხო მგზავრობას გისურვებთ.